იწყება საარჩევნო კოდექსის ახალი რედაქციის საკომიტეტო განხილვების მარტივდება კანდიდატად რეგისტრაციის პროცედურები, გარდა ამისა ნებისმიერ პარტიას კანდიდატად მხოლოდ მისი წევრის წარდგენა შეეძლება. სიახლეა ისიც, რომ სხვა სახელმწიფოში მყოფი საქართველოს მოქალაქეები ვალდებულები იქნებიან ხმის მისაცემად სამშობლოში დაბრუნდნენ. ნინი გოგიშვილი გვერდება დეტალური ინფორმაციით. 2011 წელს მიღებული მოქმედი საარჩევნო კოდექსი და მასში შეტანილი 100-ზე მეტი ცვლილება 14 წლის შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობის მიერ ინიცირებული ახალი რედაქცია ერთი მხრივ ტექნიკური ხასიათისაა, მეორე მხრივ კი მნიშვნელოვნად აუმჯობესებს საარჩევნო პროცესის ნორმატიულ ჩარჩოს. გაუმჯობესებულ ნორმატიულ ჩარჩოსთან ერთად დაანონსდა მნიშვნელოვანი ცვლილებაც, რომლის მიზანიც საარჩევნო პროცესში ნების გარე ჩარევისგან თავისუფლად გამოვლენაა. ეს ფონზე, როდესაც მსოფლიო მასშტაბით არჩევნები გარე ჩარევის მიმართ უფრო მოწყვლადი ხდება. ამომრჩევლის ნების თავისუფალი გამოვლენის უზრუნველყოფა ეს სახელმწიფოს ვალდებულებაა, რომელიც საქართველოს კონსტიტუციის 24 მუხლითაა გამყარებული. ნაკისრი ვალდებულების ზედმიწევნით შესრულების წინაპირობად მათ შორის საარჩევნო პროცესის გარე ჩარევებისგან დაცვა სახელდება. ამ პროცესის ერთ-ერთი მთავარი რგოლი ამომრჩეველია. ქვეყნის გარეთ მცხოვრები ამომრჩევლის დეზინფორმაციული მანიპულაციისგან დაცვა კი სხვადასხვა ფაქტებიდან გამომდინარე რთულია. ამიტომაც მოქალაქეთა ინფორმირებული არჩევანისა და გარე ჩარევების პრევენციისთვის საპარლამენტო უმრავლესობის მიერ საარჩევნო კოდექსში ცვლილებები დაანონსდა. არჩევნები მსოფლიო მასშტაბით ხდება უფრო მოწყვლადი გარე ჩარევის მიმართ. სულ უფრო ხშირად ისმის ბრალდებები არჩევნებში უცხოურ ჩარევასთან დაკავშირებით, იქნება ეს არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ ევროკავშირის წევრ ქვეყანაში. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებაც კარგად აჩვენა, რამდენად ღია და უხეში შეიძლება იყოს ამომრჩეველზე საინფორმაციო და პოლიტიკური ზეწოლა უცხოეთიდან. არარეზიდენტი მოქალაქეების შემთხვევაში მაღალია საინფორმაციო მანიპულირების საშუალებები, შესაბამისად საქართველოს ტერიტორიაზე ხმის მიცემის წესის დამკვიდრება ზრდის არჩევნების მედეგობას, ამცირებს გარე მოთამაშეების გავლენას და უზრუნველყოფს უფრო ადეკვატურ ინფორმირებულ არჩევანს. 4 წელიწადში ერთხელ სამშობლოში ჩამოსვლა და ასე საკუთარი არჩევანის გაკეთება. ინიციატივა მთავრობასთან კონსულტაციასთან ერთად მომზად და ამიტომ ქვეყნის პირველი დიპლომატი კანონის ძალით ხალხის ნების დაცვას და დემოკრატიის გაუმჯობესებას მიესალმება. ეს არანაირად არ ზღუდავს მოქალაქეთა საარჩევნო უფლებას, თუმცა რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უცხოურ გავლენებზე, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ გააზრებულ გადაწყვეტილებაზე, რა თქმა უნდა, რთულია ამ დიდ დეზინფორმაციულ კამპანიებში სრულად იყავდეს შენი მოქალაქეები საზღვარგარეთაც ინფორმირებული თუ რასთან გვაქვს საქმე. არარეზიდენტ მოქალაქეებს საპარლამენტო არჩევნებზე ხმის მიცემა მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე შეეძლებათ. ასია თვითმმართველობის არჩევნების შემთხვევაშიც და მაინც გახარიას პარტიაში ირწმუნებიან, რომ მოქალაქეთა არჩევანის უფლება შეიზღუდება. მათგან განსხვავებით საპარლამენტო ოპოზიციის მეორე ნაწილი ინიციატივას დამატებით შესაძლებლობად განიხილავს. ემიგრანტების საკუთარ ქვეყანაში დაბრუნდნენ. ჩვენ ყველანაირი პირობა გვაქვს იმისათვის, რომ მოქალაქეები დაბრუნდნენ და დაბრუნდნენ მათ შორის სამუდამოდ, ამიტომ შესაძლოა მათ შორის საარჩევნო ხმის გამოყენების უფლებაც იყოს მიზეზი და საშუალება იმისა, რომ ისინი დაბრუნდნენ საკუთარ ქვეყანაში. თქვენ იცით, რომ შარშან ჩვენ მქონდა დადებითი სალდო ამ თვალსაზრისით, უამრავ პროგრამას ახორციელებს სახელმწიფო. ყველა პოლიტიკურ ბერკეტს და ინსტრუმენტს გამოვიყენებთ, რომ ეს მავნებლობა არ დაკანონდეს და ჩვენს ემიგრანტებს არ შეეზღუდოთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. საარჩევნო მარათონისას ინფორმირებული არჩევანი ქვეყნის საზღვრებს მიღმა არსებული პოლიტიკური ატმოსფეროსგან გამიჯვნა. ამ გაცხადებულ მიზანთან ერთად მართველი გუნდი საერთაშორისო პრაქტიკაზე ამახვილებს ყურადღებას. ირლანდია, მალტა, ისრაელი და სომხეთი. ეს იმ ქვეყნების ჩამონათვალია, სადაც ხმის მიცემის მსგავსი მოდელი მოქმედებს. 4 წელიწადში ერთხელ ჩამოსვლა საქართველოში, ადგილზე ვითარებაში გარკვევა და საკონსტიტუციო უფლებამოსილების აღსრულება არის სწორედ ის თემა, რომელიც თანამედროვეობის მოთხოვნად შეიძლება იქნეს შეფასებული. ყველაზე მნიშვნელოვანი საარჩევნო ყუთთან, როდესაც მედის ადამიანი არის ინფორმირებული არჩევანის გაკეთება, რაც საქართველოს საზღვრებს გარეთ არის საკმაოდ რთული, ამიტომაც იყო მიღებული
გადაწყვეტილება, რომელიც სრულიად შეესაბამება როგორც ევროპულ, ასევე მსოფლიო პრაქტიკას. აღნიშნული ინიციატივა, რომელიც ასევე საუკეთესო უცხოური პრაქტიკიდან არის ნაკარნახევი, მოგცემს საშუალებას, რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ უფრო აქტიურად ჩართული საარჩევნო პროცესში და მათი არჩევანი ემსახურებოდეს ამ ქვეყნის ინტერესების დაცვას და არ იყოს განპირობებული გარკვეული უცხოური ჩარევისგან. ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაცია კანონპროექტის განხილვისთვის ემზადება. კანონმდებლებისთვის გამოცდილებისა და კომპეტენციის გაზიარებისთვის CESCOM მზადაა. ზოგადად არსებობს სხვადასხვა გამოცდილება, არსებობს სხვადასხვა ქვეყნები, რომლებიც განსხვავებულად არეგულირებენ ამ საკითხებს, თუმცა რა თქმა უნდა მთლიანობაში საკითხი წარმოადგენს კანონმდებლობის კომპეტენციას მიეკუთვნებულ შესაბამის საკითხებს. საკანონმდებლო ინიციატივა ბიუროზე უკვე წარადგინეს. საკითხის განხილვა კომიტეტებზე გაგრძელდება.